გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს წაგიკითხავთ ვერო ვერულაშვილის ლექსს. არჩევანი. არეული ნაბიჯებით მიუყვება შარას კაცი, არ ეტყობა სახეს მადლი, თანაც მზერა ზარზედ მკაცრი. დაინახა ორი ხიდი, ერთი უფლისკენ სავალი, მეორე კი ეშმაკისა, ცდულებებზე გამავალი. შეჩერდა და წუთიერად თითქოს ფიქრებს მისცა თავი და ვაი რომ აირჩია გზა იოლი, მაგრამ ავი. გაეღიმა სატანას და შვება იგრძნო ძალზე დიდი. უბედურო შესულსალ ხენით შევისყიდი, უღმერთო და ჯარი მუსტუმრობს, ხორციელოვნების ცეცხლში და რა იცით რომ დასასრულს, ჯოჯოხეთი ქრჩებათ ხელში. დაივიწყა კაცმა ღმერთი, ეშმაკს სრულად დაებმონა, რაც ელოდა უფლის მიერ არავისგან გაეგონა. ერთხელ როცა ძველებურად გაიარა იმ ორ ხიდთან, ცრემლიანი მაცხოვარი, ფეხში შველი. მის წინ იდგა, მიხარ ასე რატო მითქერ? გაოცებით ჰკითხა კაცმა, მაცხოვარმა მდუმარებით შეახსენა, თითქოს ჯვარცმა ცრემლიანმა უპასუხა, რად ვერ ამცნობ, მუდამ დაგდევ, ხელს გაფარებ, როცა გიჭირს, მაგრამ ვერასოდეს მავჩევ. კაცმა თავი დახარა და თითქოს სული მოკვდა მასში. არასოდეს გალეცადა მას ტკივილი ამის მსგავსი. თეთრ სამოსელ სისხლად დაჩნდა, ყველა დაღი ჩვენ მიერი, ხოლო თვალები ბრწყინავდნენ სათნოებით მშვენიერნი და წარმოთქვა მაცხოვარმა. სნეულია ტანი ჩემი, რადგან არ რწმენა შერყეულებს გიყურებთ და ვეღარ გშველთ. ახლა მითხარ, რად გამაგდე, არც დაფიქრდი მიღალატე, ეშმაკის გზას დაადექი, ილხინე და იღაღადე. კაც ცრემლები მოერია და მაცხოვარს თხოვა, გევედრები მეუბადრუქს, კიდევ მომეც ერთი შანსი, დაიხსუმე, არასოდეს არის გვიან, რომ გაუყვე სინანულით, რასაც ჩემი გზები ჰქვია. თავდახელი იდგა კაცი, თითქოს ლოდიედო თავზე. მაშინ მიხვდა რომ უფალი არასოდეს გაგწევს განძე, მეც მეტკინა გული ძლიერ, ვიგრძენ ცოდვის საფასური, ვეღარ ხვდები ლექსია თუ სინანული ზღვარ მგასული, ნათლად ნახე ყოველივე, ცოდვილ სული დამიმძიმდა, ტანჯვით ნაწერ ამ სტრიქონებს ვგრძნობდი, ღმერთიც განიცდიდა.